ბრძოლა ევროპული მომავლის დასაცავად გრძელდება დედაქალაქის ცენტრალური გამზირის სავარაუდო დღესაც გადაიკეტება. სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები მართველი პარტიის მიერ რუსული კანონის პირველი მოსმენით მიღებას გააპროტესტებენ. უწყვეტი აქციები საკანონმდებლო შენობასთან ორგანოსთან უკვე ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. პროტესტის ძირითადი ბირთვი ახალგაზრდები არიან, რომლებიც ყოველ საღამოს 7 საათზე პარლამენტის წინ იკრიბებიან და შემდეგ სხვადასხვა მიმართულებით მსვლელობას აწყობენ. ახალგაზრდები თვით ორგანიზებულად იკრიბებიან და ყოველგვარი წინასწარი გეგმის გარეშე სხვადასხვა ფორმით გამოხატავენ საკუთარ პოზიციას. ნანო ჩაკვეტაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში, ის სტუდენტებს ესაუბრა. 6 საათზე ნაკლები რჩება, ვიდრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში სტუდენტების საპროტესტო აქცია დაიწყება. არა რუსულ კანონს, და კი ევროპას. ეს იქნება სტუდენტების მთავარი გზავნილი, მთავარი სათქმელი დღეს ტრადიციულად საღამოს 6 საათისთვის დაგეგმილ საპროტესტო აქციაზე. სხვადასხვა ასაკის, სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების, შეხედულების სტუდენტები, ახალგაზრდები სხვადასხვა უნივერსიტეტიდან დღეს სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში შეიკრიბებიან და უკვე სხვადასხვა მიმართულებით მსვლელობებით გაიმართებიან რუსთაველის გამზირზე დაგეგმილ გაცილებით მასშტაბურ საპროტესტო აქციაზე. დღეს ვიკრიბებით 6 საათზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველ კორპუსთან, რადგან მიგვაჩნია, რომ ეს უნივერსიტეტი და ჩემი უნივერსიტეტი თსეუ ყოველთვის იყო ისტორიული პროცესების ავანგარდში და ასეც უნდა გაგრძელდეს. ჩვენ ხედავთ ადმინისტრაციის ნეიტრალურობას და არანაირ განცხადებას იმას დაკავშირებით, რომ მაგალითად ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტები დააკავეს, ფიზიკურად იძალადეს, მათზე და ამაზე არანაირი განცხადება არ ყოფილა და არც პოზიცია არ დაუფიქსირებიათ ამ კანონთან დაკავშირებით. დღეს მართლა სამსახურად გვექცა, ყოველდღურად 7 საათზე პარლამენტის წინ დგომა და ფიქრობ, რომ ამ სამსახურში გასტენები ცოტა არ იყოს ზედმეტია. დღეს ამ რთულ პროცესში, როცა მართლა ქვეყნის გადარჩენაზეა საქმე, ნაციონალური მოძრაობის ან ქართული ოსტების ხარდამჭერია სტუდენტი, აქ რამე ამას მნიშვნელობა აქვს? მე აქციაზე ვიხილე ადამიანები, რომლებიც როგორც ნაციონალურ მოძრაობას, ისევე ქართულ ოსტებს უჭერდნენ მხარს, მაგრამ ერთი საერთო მიზნი სტუდენტების გაერთიანება არის უმნიშვნელოვანესი. ეს ერთი საერთო მიზანი ამ ეტაპზე რუსული კანონის უკან გაწევა, ხოლო არჩევნებზე მიშოლოზე 6 ოქტომბერს რუსული ხელისუფლების უკან მიყოლება, ასე ვფიქრობ. ჯერ რეგიონებიდან თბილისისკენ არ დაძრუან, ასე რომ ყველა ერთად თბილისელები, რუსთაველები, რეგიონელები ყველა ერთად დავდგებით ამ რუსული კანონის წინააღმდეგ და მჯერა, რომ სტუდენტები და ასევე უფროსი თაობის წარმომადგენლები ერთად გამარჯვებას მიაღწევთ და როგორც აღნიშნე, იქნება სხვადასხვა პროტესტის კერები. სტუდენტების საპროტესტო აქცია დღეს საღამოს 6 საათისთვის დაიწყება. მსვლელობას ათავეს აიღებს თსეუს პირველი კორპუსის მიმდებარე ტერიტორიიდან. უკვე სხვადასხვა მიმართულებით სტუდენტები შეუერთდებიან რუსთაველზე დაგეგმილ საპროტესტო აქციას, რომელიც, როგორც მისი ორგანიზატორები და მონაწილეები ტრადიციულად პირდებიან, იქნება გაცილებით მასშტაბური. სტუდენტები, ახალგაზრდები სხვადასხვა უნივერსიტეტიდან დღეს კიდევ ერთხელ შეახსენებენ ერთმანეთს, მთავრობასა და მთლიანად საზოგადოებას, რომ საქართველოს ერთადერთი უალტერნატივო გზა სწორედ ევროპული გზაა.